რო ამბობთ რომ როგორი სკოლა ავირჩიოთო, მე სკოლაზე კი არ გეტყვით უფრო, სკოლა იცით რა არის? ეს თარგმანში ნიშნავს კიბეს, სულიერი აღმასვლის კიბეს. სკოლა, სქუალე, სულიერი აღმასვლის კიბე არის ისა და ეს კიბე მასწავლებელშია, გამიგეთ? თუ თქვენ ახლა აირჩევთ სკოლას, იმიტომ რომ იქ გაძლიერებული ინგლისური არის, ან რაღაცა სხვა ამგვარი არის, გაძლიერებული მათემატიკური სწავლება და სხვა, ან ევრორემონტული სკოლა, ან რაღაცა სხვანაირი, თუ სკოლას აირჩევთ გარეგნული ნიშნების მიხედვით, შეიძლება შეგეშალოთ. შეიძლება კიდეც გაგიმართათ, მაგრამ შეიძლება შეგეშალოთ. რითი ავირჩიოთ სკოლა, როცა ბავშვი პირველად მიგვყავს სკოლაში, გავიკითხოთ, ჩემო ძვირფასებო მშობელთა შორის გავიკითხოთ, აი ამ ახლო-მახლო სკოლებში, სად არის ღვთისნიერი მასწავლებელი, რომელსაც ბავშვები უყვარს, ის კი არა რომ კარგად ასწავლის. არა, კარგ წერას ასწავლის, კარგ კითხვას ასწავლის, მაგრამ მეგობრობას არ ასწავლის, ურთიერთობას არ ასწავლის, დათმობას არ ასწავლის. სამაგიეროდ ბავშვმა წერა იცის, კითხვა იცის და სხვა ამგვარი, არა? ეს კი არ ეძებოთ. მასწავლებელი, რომელსაც კარგად გაზრდის ბავშვს და ისე გამოგიგზავნის სახლში. კარგად გაზრდილი, კარგად ნასწავლიც იქნება. თუ ბავშვს მასწავლებელი შეუყვარდა, არა, მისგან ზნეობასაც ისწავლის და ცოდნასაც ბევრ აითვისებს. ამრიგად, თუ სკოლას დაუწყებთ არჩევას, გაიკითხეთ, რომელ სკოლაში ასეთი კეთილშობილი, ასეთი დიდცვლოვანი ადამიანი მასწავლებელი, რომელიც წელს პირველ კლასს ღებულობს, ხო? და როცა არ დაინახავთ, რომ აი აქ ქალბატონი მარიამი თუ ნინო თუ ქალბატონი ეთერი თუ ვიღაც არ ვიცი, ასეთი მასწავლებელი წელს პირველ კლასს იყვანსო და აქებენ, აი ჩაეწერეთ რიგში, რომ თქვენი შვილი იქ მოხვდეს. სკოლა მასწავლებელია. სიტყვა სკოლა მასწავლებელშია და არა შენობაში. აი როგორი სკოლა უნდა ავირჩიოთ ჩვენ. მასწავლებელი ვეძებოთ პირველ რიგში ჩვენი პირველი კლასელი მოსწავლისათვის.